გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მოკლედ გავდივარ დღეს პირდაპირ ეთერში, ალბათ მოგეხსენებათ დღეს როგორი დღეც არის და მინდა რომ რამოდენიმე ფაქტს გამოვეხმაურო, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ ეს საყურადღებო საკითხია, შეიძლება ადამიანმა ასეთ რაღაცაზე თვალი დახუჭო. ზოგადად მე მიმაჩნია და ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ, ეს არის სუბიექტური აზრი, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი, რომ ჩვენ დამოუკიდებლობის მიღების დღიდან, როდესაც ისვიათ გამსახურდია მაღადგინა, ხო, იქვე დაუკარგეთ თავისუფლება და დამოუკიდებლობაც, როდესაც ჩვენ მისი აღმდგენისვიათ გამსახურდია, მოუკალით მერაბ კოსტავასთან ერთად. ჩვენ ამას ვამბობ იმიტომ, რომ რატომღაც მაშინ მთელი ერი დუმდა და არჩენი, რაც მოდის დღემდე, ეს არის უბრალოდ თამაში გეოპოლიტიკური სახელმწიფოების სანაგოდ იქცა მთელი ჩვენი სამშობლო. ხან რუსეთის პროტექტორატის ქვეშ თამაშობთ შევარდნაძეებიან, ივანიშვილებიან და ხან ამერიკის პროტექტორატს ვემონებით, აგერ სააკაშვილის ჩათვლით. მოკლედ, რა მინდა ეს მაგალითად ეს დიდი ხანი და რამოდენიმე პოლიგურ შეფასებას მოვაყოლებ, რაღაც სიმბოლურიც არის, რომ განსაკუთრებით ახლა ამ დამოუკიდებლობის დღეს რაღაცნაირად გაფილტრული გახდა ეს პროცესები, უფრო ქართველმა ხალხმა სწორად დაინახა თავისი ადგილი რა. იმიტომ რომ ალბათ რაღაცა რომ დაგაგდეს, საჭიროა ძალიან კარგად რაღაცა აირიოს და აი იმის ხო. აგინებენ ამ სალომე ზურაბიშვილს. მოკლედ ვიტყვი რა, დღეს საოცარი აქტი განხორციელდა. ამის წაშლა ისტორიიდან წარმოუდგენელია, რომ შეიარაღებული ძალების წინაშე მოღალატე დაუძახო საკუთარი ქვეყნის მთავარ სარდალს. საუბარი მაქვს სალომე ზურაბიშვილზე, ხო? ეს გააკეთა კუბახიძემ, ეს კაცი შეეჩვია ესეთი ფორმით ურთიერთობას და ნუ ახლა ისიც სალომე ზურაბიშვილიც რა თქმა უნდა დიდი ბუკეტი არ აქვს რაღაცნაირად, იმისი რა ქვია სახელმწიფოებრივი აზროვნების, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ, კაცო, უბრალო ქართველმა ადამიანებმა, ქართველმა ხალხმა რა დავაშავეთ, რომ ესენი ასე სტრატეგიულად ფეხს გვიდებენ და გვაფურთხებენ თვალებში და სახეში, ხო? რთული იყო ეს, დაინახა პირველ რიგში შეიარაღებულ ძალებს. როგორც ასეთი, ეხლა ძალიან შორს შეიძლება წავიდე იმ მოცემულობაზე საუბრით, საერთოდ რა არის თავისუფლება და რა არის დამოუკიდებლობა. თორე ისე გიჟის თავისუფალია, იმ საგიჟეში დამოუკიდებლობა მითხარი. ძალიან ურთიერთგამომრიცხავი მოქმედებები გვაქვს ზოგადად ამ ქვეყნებში, ჩვენ ხელისუფლებებს, ჩვენ ქვეყანაში, ის არის სააკაშვილის რეჟიმი იყო და საზღვაო ფლოტი არ ჭირდებოდა და უარი თქვა და საპარლამენტო წესი გაუქმა. ივანიშვილია და პირველი კანონები პრეზერვატივზე მიიღო, ბუსუსებიანი უნდა ყოფილიყო თუ ხაოიანები უნდა ყოფილიყო და დღეს გამოდის და აგერ თავის მოყვანილ მადამ პამპადურს, რომელმაც ქართული ენა არ იცის, სამშობლოს ღალატში ადანაშაულებს მისი რიგით მეათე თოჯინა ვიღაცა ეს ჩიჩილაკარა. ძალიან როგორ გითხრათ ახლა, არასერიოზულია ეს ყველაფერი, როცა ადამიანები არიცავენ იმ სტანდარტებს, რომელსაც თვითონ აწესებენ რა. მაგრამ ისეთი დამახასიათებელი ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის უფრო ინსტიტუციები, როგორც არის ძალოვანი უწყებები, როგორც არის ჯარი, როგორც არის თავდაცვის სხვადასხვა მექანიზმები, ძალოვანი უწყებები, როგორც არის პოლიცია, უშიშრულება და ასე შემდეგ, რომელიც კონსტიტუციური ღერძით, ხო, პირველ რიგში მთავარ სარდალს ემორჩილება, ხო, ძალიან რთულია, როცა სახელმწიფო პირი პირდაპირ გამოდის და იძახის, რომ აი ის მოღალატეა. აბა რა უნდა თქვას ახლა რიგითმა ჯარისკაცმა, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს რა არის ეს პოლიტიკური ომები რა, და არც უნდა იყოს ჯარი, პოლიცია, უშიშრულება, პოლიტიზირებული, ხო, დგას იქ როგორც რიგითი და უყურებს იმას, რომ მის მთავარ სარდალს მისი
ქვეყნის პრემიერ-მინისტრი უძახის მოღალატეს. და ასეთ კაცს მე მეთხოვენ კანონით და სამართლის და წესდებით წავიდეს და ქვეყანა დაიცვას და ამ ნაბოზურების გულისთვის მოკვდეს ომში. ახლა თქვენ მითხარით მე რას ფიქრობს ის უბრალო კაპრალი, სერჟანტი და სხვა დაბალი პოლიტიკური განათლების ადამიანი, რომელსაც არა აქვს ის უნარი განსაზღვროს მიმდინარე ჩვენი პროცესები, ჩვენი ყოფა, ქართული ყოფა და ქართული პოლიტიკური რეალია, ხო? ის ისეთი ადამიანიო რჩება გაშიშვლებული იდეის გარეშე, გაძარცული და რჩება მათხოვრად იმ ხელფასისა, რომელსაც ის თვის ბოლოს იღებს რაღაცის მსახურებაში, მაგრამ არის ის რის მსახურებაში. და წესით და კანონით შეერაღებულ ძალებში უნდა არსებობდეს ესეთი საგანი, რომელიც უნდა იყოს საბრძოლო მომზადების საგანი, რომელსაც ქვია სახელმწიფოებრივი მომზადება. და ის ვალდებულია იცოდეს ამ სახელმწიფოებრივი მომზადების მიხედვით შინაარსი მისი მსახურებისა მის სახელმწიფოს მიმართ. და თუნდაც აი შეერაღებული ძალები, რომლის წინაშე და აი პრეზიდენტად და დასმულ პამპადურს და პრემიერ-მინისტრად მყოფ ივანიშვილის პირველ თუ მეხუთე ოჯინოს ბატალიები როქონდათ, ხო? წესის და მიხედვით ეს შეერაღებული ძალები ზუსტად იმ პრეზიდენტის იმ სახელმწიფო პირების პირველი პირების თუ სხვადასხვა თანამდებობის პირების თავდასხმაზე, მათ შევიწროებაზე, მათ მუქარაზე, მათი ოჯახების კეთილდღეობაზე საბრძოლო მსაჯულებში მოდიან ხალხი. მოდიან და ემზადებიან იმისთვის, რომ საბრძოლველად გავიდნენ, რომ დაიცვან მისი ქვეყნის პოლიტიკური მდგომარეობა. და აგერ ესენი ერთმანეთს ხოცავენ ჯარის წინ და იცით რა, ახლა მე როგორც თადარიგში მყოფი ოფიცერი ამას რო ვაკვირდები, ამას სხვა შეფასება არა აქვს, თუ არა ეს არის სამარცხვინო აქტი და ეს არის ყველაზე ანტისახელმწიფოებრივი მომენტი, რაც შეიძლება მომხდარიყო უახლოესი ჩვენი ისტორიის მანძილზე. როცა პოლიტიკური რგოლი გაყოფილია და ჯარს იყენებენ დამცირების მექანიზმად. ფაქტიურად პედესტალი, ამათი პოლიტიკური პედესტალი გახდა ჯარის წინაშე ურთიერთ პოლიტიკური ბრძოლების და შეურაცხყოფის ადგილი. როცა პირიქით შეერაღებული ძალები არის სულის კვეთება და გამოძახილი ქართველი ერის, რაც არის ერი, ის არის ბერი, ის არის მისი ჯარი. და ჯარი კარგად ასახავს მდგომარეობას ჩვენი ერის, როგორც სული ერის, ისე მორალურის და თანაცხოვრება შეერაღებული ძალების და სამოქალაქო საზოგადოების უნდა იყოს მჭიდრო, უნდა იცოდეს იქ მდგარმა კაცმა რას იმსახურება. სამშობლო, ქვეყანა, ისტორია, ეს არ არის მარტო გაქვეული კედლები, ეს არ არის მარტო სახელმძღვანელოდან მოყოლილი ისტორია შენი ქვეყნის. ჯარისკაცისთვის სასიცოცხლოდ იდეოლოგიურად მნიშვნელოვანია მისი საზოგადოება, მისი საზოგადოების თანადგომა. ამიტომ ეწყობა ის ცერემონია, რასაც ქვია სამხედრო აღლუმი. ამიტომ ხდება დემონსტრირება საკუთარი საზოგადოების წინაშე, აი იმ სამხედრო უნარების, იმ შეიარაღების, რომ გაჩნდეს საზოგადოებაში იმის განცდა, რომ ეს სახელმწიფო დაცულია, რომ მათზე ზრუნავენ, რომ ამ ხელა შეერაღებული ძალები, რომელშიც საზოგადოება ფულსდებს და ინახავს, ხო, ის მზადყოფნაში იმყოფება მისი ხვალინდელი ზეგინდელი, მასზე გინდელი მშვიდობის. და რეალურად ვილაპარაკოთ რა, როდესაც პრეზიდენტს მოღალატეს უძახის პრემიერ-მინისტრი და ისიც კიდე პრორუს და საზღარა ეპითეტებს, ეხლა მე რა ვიცი რა, ბოლომდე ვერ ჩაყვებოდი ამ ანალიზს, ვიცი რომ საზღარი გამოსვლები გქონდათ ერთმანეთის წინააღმდეგ და მე მივიჩნევ რომ ეს ჩემი დანაშაულიცა, ისე როგორც თქვენი დანაშაულიცა, როგორ უგუობთ ამ საზღარ არსებებს და დამოუკიდებლად და თავისუფლად მიგვაჩნია ჩვენ ქართველებს მერე თავი, როდესაც აი ესო ესეთი წურბელები ზიან ქვეყნის სათავეში? სად არის დამოუკიდებლობა და თავისუფლება? როგორ თქვენ გგონიათ, რომ თუნდაც აი დინამოს სტადიონზე ჩადარებული აღლუმი, რომელიც ძვიად გამსახურდია, ჩაიბარა ავღანეთის საბჭოთა ავღანეთში დარიგებული ფორმები, რაც ეგრეთ წოდებულ სკლადებში ქონდათ, მაშინ ისინი ჩაიცვეს ბიჭები? ეს რუსული სტრაევოიდ გაიარეს, მაგრამ ქართული სულით გაიარეს. ესენი ვინ არიან, ბიჭო?
სადამდე ჩავიძირეთ, სადამდე მოვიქეცით. რა უნდა იყოს ნებისმიერმა ოფიცერმა, ნებისმიერმა ჯარისკაცმა, ნებისმიერმა ადამიანმა, როგორ უნდა უწიონ ამათმა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ შეერახებულ ძალებს საბრძოლო სულისკვეთების განცდა? რა უნდა მისცენ, როდესაც მოღალატეს უძახი? ან მართლა თუ არის მტრის მიერ დავერბოვკებული ვინმე და მუშაობს საქართველოს შეერახებულ ძალებში ჩვენი ქვეყნის დასანგრევად, ხო? იმას რა პასუხი უნდა მოთხო, როცა თურმე პრეზიდენტი ხავს მოღალატე და პრეზიდენტის გაგებით კიდე პრემიერ-მინისტრი არის პრორუსი და ის ჩვენი ისტორიული მტრის მეგობარი. რა ვიცი, ახლა თქვენ საკმაოდ სხვადასხვა რა თქმა უნდა ასაკის მსმენელი მყავს მე, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიტყვების მერე ყველა გამოიტანთ აზრს. მნიშვნელოვანი დღე არის ეს, ვიძახით თავისუფლების დამოუკიდებლობის დღე. თავისუფლების და დამოუკიდებლობის დღე არის და თუ მიღწევა გვაქვს ერთს გაკეთებული ამ ხლის მერე, როგორ მოხდა, რომ ესეთი პოლიტიკური რგოლი ყავს, რომელიც ნიველირებას უკეთებს ჩვენს დამოუკიდებლობას და ჩვენს თავისუფლებას? რა ვერ გაიყოს იდეოლოგია? როგორ შეიძლება იდეოლოგია თუ ვერ გაიყოს, კურსი თუ ვერ გაიყოს, პოლიტიკური ცნობიერების აზრი თუ ვერ არიან, ამათ როგორ მიყავთ ქვეყანა აღმშენებლობისკენ? და თუ არის ისეთი უბედურება ქვეყანაში, რომელიც მიგვაქვანებს დაყოფისკენ, დრობისკენ, ბრძოლისკენ, ქვეყანაში დესტაბილიზაციის და დესტრუქციის შექმნისკენ, მაშინ რატომ არ ხდება ესეთი ადამიანების მოშორება? რა უშლის ხელს ამისკენ? თუ ასე ძიძგილაობაში უნდა გაატაროს მთელმა ხალხმა და არა საზოგადოებამ? სად არის საზოგადოება? საზოგადოება, ნებისმიერ საზოგადოება მას მოიტმენს ხალხო? გასაგებია, მუშაურაცხოფასაც თავისი ფორმები გააჩნია. დამოუკიდებლობის დღეს ხალატის დემონსტრირებაზე არის ლაპარაკი და ამ ეს სიტყვები ცარიელია. სახელმწიფო ცარიელია, იმიტომ რომ თუ სახელმწიფო პირველი პირი იძახის იმ ვინმე ღალატში ადანაშაულებს და ამას მოყვება პროკურატურის დუმილი, ამას მოყვება პოლიციის დუმილი, ამას მოყვება სასამართლოს დუმილი, ხო, მაშინ გამოდის, რომ ეს არის გარიგება. ეს არის გარიგება, რომ ამ ქვეყანაში ყველა შეთანხმებულია ღალატზე და სამშობლოთი ვაჭრობაზე. აი ეს არის ამის ანალიზი, ამის დასკვნა, ამას სხვა მეტი განმარტება არ გააჩნია. ტოტალური დუმილი და თავისუფლება სად არის? ეს ხომ მონადა ქცეული ხალხია, რომელიც ინახავს შეერაღებულ ძალებს, რომელიც ამ ხელა შეურაცხყოფის ატანის ობიექტი ხდება. იმ პრეზიდენტს, რომელიც თურმე მოღალატია, იმ პრემიერ-მინისტრს, რომელიც ამ ბრალდებას დებს, იმ პროკურატურას, რომელიც ამ დანაშაულს ღალატისას არიძიებს, იმ სასამართლოს, რომელიც არასამართლებს მოღალატეს და იმ პოლიციას, რომელიც ამ მართლწესრიგის დასაცავად და აღსაკვეთად თუნდაც თუ დესტრუქცია არ ზრუნავს. ძალიან მარტივი სახელმწიფოებრივი თემებია აქ ჩვენ დღეს თავისუფლების და დამოუკიდებლობის დღე. სად არის თავისუფლება და დამოუკიდებლობა? ეს არც თავისუფლება, ეს არც დამოუკიდებლობა არის. და ამ ყველაფრის მიღმა თუ ვინმე ახლა ცერემონია მოწოს სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, უფრო ცერემონიამდე დასული ესა ღონისძიება არის, ეს მეტი არაფერი. სამხედრო აღლუმის იდეა დაკარგულია ამ ყველაფერს. ვიღაცას თუ სიამოვნებს ის, რომ რუსული ყოფილი რუსული ვერტმფრენები გადაიფრენენ და გაასხურებენ უკრაინის საქართველოს დროშის ფერებს და ეს მიაჩნია, ეს ყველაფერი მიაჩნია თავისუფლების განცდათ, ხო, მაგარი შემსტარხათ, ეს ასე არ არის. იმიტომ რომ ეს ის ხელისუფლებაა, რომელიც იმ სამხედრო ავიაციას აუქმებდა, თავის დროზე რო არ გვეყვირა. ეს ის ხელისუფლებაა, რომელმაც 2000 ვეტერანი ქუჩაში გაყარა. და ეს ის ხელისუფლებაა, რომელმაც სოსოოსურაული 2008 წლის ომის გმირი კონგოში დატოვა ჯუნგლებში სასიკვდილო და გაიწირა ეს ბიჭი და მოკვდა კიდევაც იქ. და რამდენი ღალატით და რამდენი მამაძაღლობით წინა ხელისუფლებაზე საერთოდ ზედმეტი მოაქვს ლაპარაკი. 2008 წლის ომის მერე გმირები ჩასვა ციხეში და დაიჭირა იმის გულისთვის, რომ საკუთარი სამშობლო უყვარდათ და იბრძოლეს, როდესაც ზენ წითელ ხიდზე გარბოდნენ. ვის აქ დღეს ხმა ამოსაღები იმის გულისთვის, რომ ამ ქვეყანას როგორც მართველი, ღირსეული მართველი ან ადამიანი მართავს? ჩვენ არ გვინახი ადამიანები, რომლებმაც მინიმუმ ამ ქვეყანაში რაღაცა ფორმის, რაღაცა სტანდარტის შენარჩუნება შეეცადეს. ყველას უნდა მოსვლა ძალაუფლების დაკავება და მერე იქ დარჩენა. არავის არ განცდა რაღაცა აი ციკლისა ცვლილების, მხოლოდ და მხოლოდ ხალხზე რაღაცა ხალხის დამორჩილების, ხალხიდან ფულის ამოღების, საკუთარ ვიწრო ინტერესებში სიმდიდრის მოხვეჭის და გამდიდრების კენ არის ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული თავისუფლება და დამოუკიდებლობა? ახლა ცოტა არ იყოს,
როგორ გავექცერა იმ ბილ სიტყვაობას, რომელიც ამათ მიმართ მინდა გამოვიყენო, მაგრამ საჭიროა რომ გამოიყენო, ბაცო. თუ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი ყავს ისეთი, რომელმაც არ იცის ეროვნული ცნობიერება რა არის, ხო განაცხადა ბესელიესთან ერთად, მაშინ ბესელიამ რო არაფერი არ უთხრა, ხოლო ფერს კივის. საერთოდ მე უსაშიშად მიმაჩნიაო ეროვნული ცნობიერება. ხო განაცხადა ის, რომ აი პარლამენტის ტრიბუნიდან ლოზერები და ვინერები ყოფილან თურმე ორი მხარე, რომელიც პოლიტიკაში არსებობს ამის ცნობიერებით იგაგებით. პირველმა პირმა ამაზე დიდი შეურაცხყოფა რა უნდა მიაყენოს ქართულ ენას, როდესაც ამბობს, რომ საქართველოში თურმე სადაც ენა მდიდარი, ღირსეული, დაფასებული, ბოლოს და ბოლოს ქართულითა ენითა იკითხება კაცობრიობაო, ხო? წაკითხული გაქვთ, ხო? ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი და როდესაც ესეთი პრემიერ-მინისტრი ყავს, რომ ნიველირებას უკეთებს ამ ყველაფერს და ვინერებამდე და ლუზერებამდე დაყავს ის გამოხატვა, სადაც შეიძლება რომ გადმოსცეს თავისი გრძნობები. თურმე ქართულ ენაში დამარცხებულები, გამარჯვებულები, წაგებულები და მოგებულები არ არსებობს და სხვა შესატყვისი სინონიმები და ანტონიმები არ არის. აი ეს არის პრემიერ-მინისტრი და მე ახალბათ არც ისა უნდა გვიკვირდეს, რომ აგერ მოღალატეს უძახის პრეზიდენტს და ის კიდე პრორუს უძახის და ასეთი მიმართულებები არის რა. და ამ ადამიანებმა უნდა გაიყვანოს გამარჯვებისკენ ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება. რომელი იმითი თამაშობენ ეგრეთ წოდებულ კერკეთ კაკალს, რომელი ტრაკით, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, საქართველოს ხელისუფლება და ეგრეთ წოდებული სახელმწიფოებრიობა დგას თიხის ფეხებზე და დამოკიდებულია აბსოლუტურად ყველა მიმართულებით იმ ძირეულ სახელმწიფოთა ტრანზიტზე, რომელიც არის თურქეთი, რუსეთი, თუნდაც ამერიკა და ასე შემდეგ. უფრო უარში იქნას ქვეყანაში ჰუმანიტარული კატასტროფა თურქეთიდან შემოვიდეს, აი სალათას ვერ შეჭამს ქვეყანაში კაცი, თუ თურქეთიდან არ შემოვიდა ბალახი. ეს არის რეალობა. პურის ფქვილიდან და იმიდან და იმიდან. აი დაინტერესდით რა ჩვეულებრივი მოქალაქეები და ილაპარაკეთ ამაზე და ჩაწვდით ამაზე და დაიგეთ სიმართლე რა ზედგას თქვენ თავისუფლება და დემოკრატია და ეგრეთ წოდებული დიდი ღირებულებები. ან როდის მერე გახდა ამათი ტონი ესე რადიკალური თავისუფლებაზე და პატრიოტიზმზე ამღერებულები, როცა ამდენი ქართველი ჩასვეს ციხეში კონსერვატიული იდეების გაჟღერების გულისთვის და დღესაც ბევრი იხდის იქ სასჯელს როგორც პოლიტიკური პატიმარი. და თუ ერთ-ერთი ქუთათელაძე მანამდე ჭელიძე ყავდათ დაკავებული ის ვაშკაცი ბიჭი გიორგი ჭელიძე და რამდენს თავზე დაგვესლანი, რამდენი გუდევნეს და რამდენი გაგვაუბედურეს და რამდენს გვაიძულეს საკუთარი სამშობლოს დატოვება. რატო? იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა გვიყვარდა. ამ ქვეყანაში დანაშაულია პატრიოტიზმი და ეხლა უცებ ამოსკდა ამ გამოცულში პატრიოტიზმი და თავისუფლების დღე, რომელი თავისუფლებაზეა ლაპარაკი ჩვენ რეგიონში, აი ამ პოლიტიკურ განეჩში, რომელიც არის კავკასიური ოქტაგონი, ხო? აიღეთ აი ჩვენი სამეზობლო ქვეყნები, რუსეთს არ ვეხების საერთოდ. იმიტომ არ ვეხები, ნუ აღარ რუსეთთან საქართველოს დაპირისპირება და იქ გამარჯვების შანსი ცოტა არ იყოს, ეს არის იდეოლოგიური ამირანდალეჯანიანი რა. ხო და აგერ აი რომელს მოერევი, ჩვენს შემდეგ ალბათ ყველაზე სუსტი სახელმწიფო სომხეთია. მოერევი სომხეთს რო დაუწყო ომი? რო რაღაცა მოხდეს, რა წარმატების შანსი გაქვს, რომ შემდეგ შეერაღებულმა ძალებმა მიაღწიოს იმას წარმატებას? ნულოვანი. აზერბაიჯანს მოერევი? აზერბაიჯანს. აგერ ქონდა ორი დღის წინ ასე ქვია, ხო? სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტი. არ დავინახეთ რა შესაძლებლობებით ბრძოლობს სამხედრო მიმართულები ჩვენი მეზობელი სახელმწიფო? როგორი უნარებია აქ რა იყიდა თუნდაც ომის შემდეგ, როგორც სამხედრო პოტენციალი სომხეთმა თუნდაც ინდოეთისგან? დაინტერესებულა ვინმე ამის ანალიზით? თურქეთზე ხომ არ არის ლაპარაკი? თურქეთზე, რომელსაც იქით მერამდენი არმია ყავს მსოფლიოში, ესეთი ძლიერია, არაფერს უარ ამბობ სამხედრო წარმოებაზე. დამოუკიდებელი საქართველოსია ლაპარაკი და თავისუფალ საქართველოსზე ასეთ ტიტანებს შორის ვიმყოფებით რა. როცა თუმბო უნდა ერთმანეთში ომი შეიძლება ისე გაიბალახონ საქართველოს ტერიტორია, არც არავინ არ კითხოს აქ რამე არსებობს თუ არა სახელმწიფოს მაგვარი.
ე სამ შრალი სივრცის თეორია, როცა არავინ არაფრად დაარქვის და არ ჩაგვრის. რისი ძალა გამ შეერაღებულ ძალებს, რომლის ოფიცერის მე ვარ, მე შევამ ამ კითხვას დასასმელი კითხვა, რისი ძალა გამ პოლიციურ ძალებს, რისი ძალა გამ უშიშროების ძალებს, რომლის პირდაპირ ვალდებულებაც აქვს ქვეყანაში ღალატი გაანეიტრალოს. შევამ ამ კითხვას და ნებისმიერმა გამოდით და მიპასუხეთ ხელისუფლებიდან, მარტო ბიძია, ჩამოკიდებული რო ხართ ამ ხალხზე და როწველით. ის უშიშროება, მაგალითად უშიშროების სამსახურებში ვინც არის, ყველა დასათხოვია და ყველა დასაყრელია სახლში. არც ერთ მათგანში პატრიოტიზმი არ არის, თუ ვინმეში დღეს სერიოზული ღალატი არის, აი ამ უშიშროების სამსახურების მართველურ გოლში და ესენი წარმოადგენენ ქვეყნის ყველაზე დიდ მოღალატეებს. იმიტომ რომ ქვეყანაში იმ დონის უფუნქციობა არის კონტრდაზვერვითი. რო შექმნილია პოლიტიკური კრიზისი და წესიერ სახელმწიფოში, სადაც ზოგადად უშიშროების სახელმწიფო უშიშროების სამსახური არსებობს, მას აქვს ფუნქცია. თქვენ არანაირი ფუნქცია არ აქვთ. თქვენ გაქვთ ფუნქცია მარტო ბიძინა იყოთ ბიძინა ივანიშვილის ფულის მწყემსავი, გაყარეთ სერიოზული პროფესიონალები სამსახურიდან და კარფულის დაცვის თანამშრომლები გყავთ მაქნეყვანილი. რა მეთოდიკით ახორციელებთ თქვენ სამსახურეობრივ მოვალეობებს, ამაზე ეხლა რო დავიწყო ლაპარაკი, ეთყობა ერთი სამი დღე დამჭირდება. ისე რო ვილაპარაკო კანონთან შესაბამისობაში თუ არა, სადახართ ჩაძირული, მაგალითად ტიტანინგზე ქვევით ეთყობა. აი ეს არის წარე რეალობა და მე არ ვიცი ეხლა სადამდე მიყავთ ეგ საუბარი, რა გინდათ გააკეთოთ, რა გინდათ რო დამთავრდება ეს, გადაივიდეს, უკვე გადავიდა ეს დღე ეგრეთ წოდებული თავისუფლების. ჩვენ მოგვიწევს გაღვიძება, ის ერს მოუწევს გაღვიძება ისე თქვენს მონობაში, ანამდე სააკაშვილის მონობა იყო და ესე გაგრძელდება ყველაფერი. ეს არის ყველაზე უმძიმესი შედეგი, რაც შეიძლება მოხდეს. და პროპაგანდის სამსახურს აი აქედან მოუწოდებ იმედის ტელევიზიას, რომელიც იმ ადოლფ ჰიტლერის საზიზღარე სამსახურის, პროპაგანდონული სამსახურის ის არის, რა ქვია, მემკვიდრე. მაგრამ იმას უფრო დიდი იდეები ქონდა, მე ხა გებელსის სისტემას ბოლომდე იდეოლოგიურ მიმართულებაში ამათ ვერ შევადარებ, იმიტომ რომ ისინი განათლებულები იყვნენ და ისინი არიან აი ხბოს აღფრთოვანებით შექმნილი ნაზირები რა. მე მაგას აქედან მოუწოდებ, რომ თავი დაანებონ ასეთი რაღაცეებით თამაშს, რაც ქვია შეერაღებული ძალების გამოყენება თავიანთი იდეების მიზნებისთვის. იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ჰიბრიდული ელემენტი ვნახე საზოგადოებაში ხელოვნური სენტიმენტების მოხვეჭისა რა. იქ ნაცების მხრიდანაც იგენი საერთოდ ცალკე თემები არიან რა, თავიანთი მთავარი არხებით და პირველებით და კეზერტივებით და ამით, მაგრამ აი ახლა დამოუკიდებლობის და თავისუფლების დღეთ წოდებული ილუზიური ფანტომის დღეს, ასე დავარქმევ მე ამას, იმიტომ რომ თქვენ იცით ჩემი აზრი, მე არ მივიჩნევ ამ დღეს ქართული ერის თავისუფლების დღეთ რა. ეს არის ქართული ოცნების ივენთი. დღეს ეს დღე არის ქართული ოცნების ივენტად გადაგწეული. ესე იგი, რას ხედავ, იცი? ეს იმედის ტელევიზია და მისი ეგრეთ წოდებული პროპაგანდონები, აი, ჯარის კაცმა ხელი თხოვა ვიღაცა გოგოს და ტანკის წინ ტანკზე მდგარი დედა საოცარი რაღაცის მომწრე გავხდით და ეს წინასწარ არისო და ბიჭო, არ შეიძლება ესეთი რაღაცების გაკეთება რა. ძალიან მარტივად გეტყვით, რატო არ შეიძლება ეგეთი რაღაცების გაკეთება? არ შეიძლება შეერაღებული ძალები დავიდეს TikTok-ის სენტიმენტების და ლაიქების ან Facebook გამოწვევების დონემდე? და თქვენ მეტი აღარაფერი აღარ დაგრჩათ ხელში, თუ არა დაიყვანოთ სახელმწიფო უწყება TikTok-ის დონემდე. არც ერთ სერიოზულ სახელმწიფოში არც ერთი ფორმიანი მამაკაცი, რომელმაც იცის მისი რაინდული მორალი და შეგნებული აქვს მისი კცევის წესი, რომელიც არის მისი ვალდებულება და მისი სახელმწიფოებრივი აღზრდის შთაგონება,
ფორმაში ჩაცმული არ მოიქცევა ისე, როგორც მოიქცა მაგალითად ეს ახალგაზრდა კაცი იმედის ტელევიზიის თუ ეკრანის წინაშე. და უცებ იქ აღმოჩნდა იმედის ტელეოპერატორი ბეჭზე გადებული კამერით და შეუყო ტრაქში ისა რა ქვია ობიექტივი და დაინახა ის და გაგვიხარდა ყველას და ამ დროს რა ხდება რეალურად, მოდი შევხედოთ იმ კამერის უკან, სადაც სენტიმენტებს იწვევს ეს ყველაფერი, ხო? იმ ეკრანის უკან და იმ კადრის უკან იმალება გაეროს ძალიან მძიმე მონაცემები, სადაც საქართველოში ამდენი დანგრეული ოჯახია ეკონომიკურ მოტივებზე, ამდენი ემიგრანტია, 2,800,000 ემიგრანტია და 300 ბავშვი კვდებოდა აქამდე წელიწადში შიმშილით და უკვე 800 ბავშვამდე გაიზარდა ეს მოცემულობა. მე მინდა გითხრათ ახლა თქვენ, აი იმედის ტელევიზიის წამყვანებო, მაშინ რატომ არ ახართ ჩასაფრებული, სადაც ესეთი ტრაგედიები ხდება რა, ქართულ ოცნებას უფრთხილდებით? მაშინ სად ახართ, როდესაც ქვეყანაში ამხელა ნეგატივი ტრიალებს? არა, თქვენ მანდა მაინც გინდათ, რომ კეთილი ბებიები, კეთილი ბაბუები, აგზნებული ბიჭები და ატეხილი გოგოები ვიღაცის უკანალში შეიყვანოთ, ვიღაცა ვიღაცას ხელი როგორ თხოვა? გამოიტანეთ აგერ იუსტიციის სახლის მონაცემები და დადებით. რამდენი განქორწინება არის? თქვათ 2024 წელში უკვე 2023 წლიდან შედარებით. სიმართლეს რო უმალავთ საზოგადოებას და მონობაში და ტყვეობაში ამყოფებთ ხალხს, ეს არის პრობლემა. და ესაა ტკივილი. და ესა ყველაზე მეტი მიუღებელი და დაარჩენი ახლა თქვენ იმხელა ცოდნა გაგისრიათ საზოგადოების წინაშე. იმხელა დანაშაული გაგისრიათ, როგორც აკისრია საპატრიარქოს წარმომადგენლებს. საერთოდ დღევანდელი საპატრიარქოს წარმომადგენლები თავისი მოღალატეობრივი გამყიდველი სახეებით უნდა იმალებოდნენ დღევანდელ დღეს. თქვენ საოცარი მოვლენა ხართ ჩვენი ერის ისტორიაში. ერთად მოსახიკები, ყველა შესაძლებელი და მტკვარს გასატნები. იმ შაჰაბასმა, ვინც დატოვას საზიზღარი და მოღალატე, ყველა თქვენ ჯიში ყოფილა, თქვენ დედავატირე რა. ყველაზე მცირე ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ყველაზე მცირე შაჰაბასის ქვეყანაში არ უნდა გარბოდეს სამძიმრის სათქმელად. როდესაც ორ დღეში საკუთარ ქვეყანაში თავისუფლების და დემოკრატიის სიმს ილოდება და საკუთარმა არმიამ წინ უნდა ჩაუვაროს. იმ შაჰაბასის ქვეყანაში არ უნდა გარბოდეს, რომელმაც უამრავი ქართველი ამოჟლიტა, ამოხოცა ჩვენი ისტორიული მტერი, ჩვენი ისტორიული დამპყრობელი და უამრავი ქართველი ფერეიდანში მონადა წაასხა და გადაასახლა, იმიტომ რომ ქართველები კარგი მეომრები ვიღავით და საკუთარ ომებში ქვეყნებდა ყოველთვის, ხან ირანი, ხან რუსეთი, ხან ამერიკა. ამერიკა აგერ განსაკუთრებით აგერ. აუ იმას გულისხმობ ერაყის და ავღანეთის მისიებს. რთული მოსასმენია ეს, რთული გასაგები, თუ სახელმწიფოებრიობანას თამაშობ, შედედა ატირებულა და შენი ქვეყნის ისტორია გადარდებს და წარსული გადარდებს, ხო? მინიმუმ ამას უნდა გაუწიო ელემენტარული ანგარიში. და თუ შენ ეს არ გესმის და არ იცმაში, რატო ხარ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი? მაგრამ ივანიშვილის ხელის ბიჭი ხარ. შენ არა ხარ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. წესიერ ქვეყანაში, ძლიერ სახელმწიფოში, სადაც რეალური არჩევანი დგას. და გულახდილად ვიტყვი, ამას თალიბანი რო არის, აი ავღანეთში იმას გაცილებით ინტელექტუალური ჩამოყალიბებული წინ გონებრივად საკუთარ საზოგადოებაზე ზუნველი ხელისუფლება ყავს, ვიდრე დღეს საქართველოს. იმიტომ რომ ესენი ცნობიერებითაც ვერიაზრებენ. რამხელა პასუხის მგებლობა არის იყო სახელმწიფო მართველობაში. იმიტომ ამათ არ გაუულიათ, არ უბრძოლიათ არც დამოუკიდებლობისთვის, არც თავისუფლებისთვის, არც აღმშენებლობისთვის. ესენი უბრალოდ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ფეშქათ მიიღეს ეს და უნდა იციან, რომ გარკვეული დრო აქ თიქ და უნდა შეასრულონ ემსახურონ თავიანთ ბატონს. და როდესაც შენი მთავარი ამოცანა უპირატესად ხელისუფალის არ არის ის ემსახურო საკუთარ ხალხს, მაშინ შენ ეს არ გესმის და არ შეიძლება გესმოდეს. ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ არა ვართ
თავისუფალი საზოგადოება. ჩვენ ვართ ამ წუთას დღევანდელი მოცემულობით, როგორ გითხრათ, ოლიგარქის მიერ დაჭერილი, ეს ხელში მოჭერილი ხალხი, რომელიც განიცდის ეფემერულ შეგრძნებებს და ხბოს აღფრთოვანებას. ამის თქმა მინდოდა მე და მე უნდა გამოხმაურებოდი ამ ფაქტს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვარდება ილუზიაში თავისუფლების და ვარდება დემოკრატიის ილუზიაში. ეს არ არის არც თავისუფლება, ეს მეტადრე არ არის არც დამოუკიდებლობა. სანამდე საქართველოში არ მოხდება სახალხო რევოლუცია, სანამდე საქართველო არ განთავისუფლდება დრაკონული ეკონომიკური წნეხისგან, როგორიც არის მითვისება მისი ბუნებრივი წიაღისეული, სანამდე საქართველოში არ დადგინდება საზოგადო დეკლარაციით ქართველი ერის წიაღისეულის, იქნება ეს მადანი თუ იქნება ეს ოქრო თუ იქნება თუ ეს სხვადასხვა სიმდიდრეები, ნაციონალიზაცია, სანამდე საქართველოში კანონი, კონსტიტუცია არ მოემსახურება ქართველი ერის კეთილდღეობას და ეს კონსტიტუცია არ იქნება დაცული საკუთარი საზოგადოების მიერ, საკუთარი პოლიციის მიერ, საკუთარი სასამართლოს მიერ, რომელიც იქნება თავისუფალი და არამურუსიცის, მანამდე არ იქნება არაფერი. და დაიმახსოვრეთ, როდესაც ყველა უწება ქვეყანაში, ყველა სისტემა ეთიშება საზოგადოებას, საზოგადოებას ეძლევა უფლება მოითხოვოს აღსრულება ჯანყებით. ქართველი ერი უნდა აჯანყდეს, უნდა ნახოს ძალა ამისი საკუთარ თავში. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ ასეთ სურათებს და გახდებით თანამონაწილე ამ ბრიყული თამაშების. გაწყობთ ეს თამაშები, გადაწყვეტით, თუ გაწყობთ ღმერთ მას შეგარბოთ. თუ არა და მერე ნუ გაიწოწუნებთ, თუ გინდათ რომ იცხოვროთ ასეთ თავისუფლებაში, ამათ საკუთარი შვილებისთვის უნდათ ევროპული საზოგადოება, ევროპული საგანმანათლებლო უწყებები, ევროპული სამედიცინო სისტემა. თქვენთვის არა, თქვენთვის ეს საჭირო არ არის, თქვენთვის ეს რელევანტურად არ მიაჩნიათ. ხარებაშვილის მისი შვილი ამერიკაში უნდოდა როცა ეყვანა და თქვენი შვილები უამრავის მაგალითად სტატუს შეჩერებული სტუდენტები არიან და მათ საკუთარ ქვეყანაშიც კი არ ეძლევათ იმის საშუალება განათლება მიიღონ. და რა იქნება ამ განათლების მერე, როდესაც დაამთავრებენ თქვენი შვილები სასწავლებლებს თქვენივე მონური შრომის ხარჯზე, რომელიც ტიტანურად წარმოუდგენელია და რამდენ ემიგრანტს უხდება მინიმუმ ფულების რიცხვა, რომ და რა ფორმებით ახდენს უზრუნველყოფას ამ საგანმანათლებლო სუბსიდიის, ეს კიდე ცალკე თემა არის. და რა იქნება ამ განათლების მერე, ისინი რჩებიან უფუნქციოდ, ამდენი იურისტი, ამდენი ეკონომისტი, ამდენი ისტორიკოსი, ამდენი ტურიზმის სპეციალისტი და ასე შემდეგ და მერე თვითონ ხდებიან ემიგრანტები და ეს ეგრეთ წოდებული ქაღალდები ამოდებული უდევთ თავქვეში. ასე ხდება და მოხდება მანამდე, სანამდე საქართველოში არ იარსებებს სისტემა არა ძალადობრივი, არამედ საზოგადოებრივი, რომელიც იქნება საზოგადოების აღმშენებლობაზე მიმართული. აი როგორც არის ევროპაში და ევროპულ საზოგადოებაში, როგორც სოციალური დაცვის, ისე ეკონომიკური დაცვის, ისე იდეოლოგიური დაცვის, ისე თავდაცვის, ისე ეკონომიკური უსაფრთხოების. როდესაც თითეული მოქალაქის ცხოვრება მისი დაბადებიდან მის გარდაცვალებამდე არის უზრუნველყოფილად გაწერილი. დაიბადა, ავალდებულია სახელმწიფო მიიღოს ბაღში, აღზარდოს, მისცეს შესაბამისი განათლება, დამთავრდა მისი საბაღო ასაკი, მისცეს სკოლაში შესაბამისი განათლება. სკოლის მერე გამოავლინა შესაბამისი უნარები, უნდა მოახდინოს სახელმწიფომ ამ მოქალაქის შესაბამისი სწავლის დაფინანსება. უფასო სწავლა უნდა იყოს, უფასო, არანაირი გრანტებით, და უნდა იყოს ხელმისაწვდომი იმისთვის, ვისაც ამის შესაბამისი უნარებია, ყველანაირი ნეპოტიზმის გარეშე. ასე იქმნება სისტემა. დაამთავრა მოქალაქემ უნივერსიტეტი, შემდეგ უნდა სხვა საფეხურზე წასვლა, სახელმწიფომ უნდა გასცეს გარკვეული სესხი, მაღალი დონის განათლება ნამდვილად შეიძლება იყოს ფასიანი, მაგრამ სახელმწიფო უნდა იყოს იმის გარანტი, რომ მე ამ ადამიანს მისცემს ისეთ სამსახურს, რომ ეს სესხი მისთვის არაფერი არ იქნება, რომ გადაიხადოს.
აი ესე უნდა მოხდეს. შემდეგ უზრუნველყოს მისი მომავალი და მისი განათლება და მისი წინსვლა. Всё, აი ამის თქმა მინდა მე ხედა თუ ჩვენ გაურბივართ ამ რეალობას, ასეთ აღმშენებლობას საზოგადოების და ჩვენ გვინდა გონია რომ ვიღაცა ჩამოვა ამერიკიდან და ზიასემი გადაგვარჩენს და იქეთან რუსეთიდან გადაგვარჩენს და მე ახლა თუ ევროპაში ვერ ვივლით და სტრასბურგებში ვერ ვისწავლით, მე ამგებით და ლომონოსოვის დიპლომებს მივიღებთ და ვთქვათ ამას ამ სასწავლებელს იმითი შეწვით და ამითი მივიღებთ რაღაცა სასწავლო კოდს რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს, ეს ასე არ მოხდება. აკა ჩვენი პრობლემა. მე მინდა დაგემშვიდობოთ თქვენ. მე ჩავთვალე თავადებულად ეს განცხადება გამეკეთებია, ვინც შეხედავს ამ ვიდეო ბლოგს, აუცილებლად გამოიწეროს ეს ვიდეო არხი, ჩემი ვიდეო არხი, აქედან გადმოუცე მე ჩემ აზრებს, აქედან ვახდენ კომუნიკაცია საზოგადოებასთან, აქედან მაქ ურთიერთობა საზოგადოების იმ ფართო მასასთან, რომელიც განწყობილია იმისთვის, რომ კონდეს რეალური წარმოქმნა ქვეყანაში და საზოგადოებაზე. და არჩენი ახლა თუ ვინმე პროპაგანდისტია, ან ამ ელემენტის მე არ ვაპირებ ვინმე ზვებძოლო საკუთარი იდეების შესაცვლელად. რა არსებობს ცხოვრება, არსებობს რეალიები და ყველა ადამიანმა უნდა იაზრონოს თავისი არსის, თავისი შეგნების, თავისი მრწამსის და თავისი ცნობიერების გადმოსახედება. ამის თქმა მინდოდა მე გისურვებთ ყველას წარმატებას, გამარჯვებას და რეალური და ჭეშმარიტი თავისუფლების და დამოუკიდებლობის მოპოვებას. და მოქალაქე მაშინ ხდება თავისუფალი და დამოუკიდებელი, როდესაც მას გააჩნია წყარო, კაპიტალის ისეთი წყარო, რომელიც მას ხდის თავისუფალს და გარდა ამისა გააჩნია აღზრდა, რომელიც ამ კაპიტალს, ამ შესაძლებლობებს განაკარგიებს ისე, რომ მისი საზოგადოება მინიმუმ არ დაზიანდეს. აი აქ ხდება თავისუფლების და დემოკრატიის წარმოქმნა. და არა ისე, როგორც თქვენ ეს გგონიათ და წარმოგიდგენიათ. ფინიტალა კომედია.